მოგესალმებით, ცირფასო ტელემაყურებლებო, შუა დღემშვიდობისა 13:03-ის შესრულდეს, როდესაც საქართველოში და ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერშიც დაიწყო გადაცემა შუა დღე ქუთაისში. ეს არის დრო, რომელიც იწყებს ხოლმე სტარტ სტუმართან ერთად, აი ამ ძვირფას და უძვირფას ეს ტრადიციას დღესაც არ ვღალატობთ. შემი სტუმარი გახავთ მუსიკოსი ოთო კვალიაშვილი, რომელსაც არ მოგიდგენთ და მივესალმები. ოთო, დღემშვიდობისა, გამარჯობა, როგორ ხარ? მადლობთ, კარგად. იმედია გამხიარულდები ხო და ის გარემო რომელიც ეთერს მიღმა ქონდა ეთერშიც ავტომატურად შემონარნარდება. ძალიან მიხარია რომ კიდევ ერთხელ ხარ ჩემი სტომარი, თუმცა პირველად როდის იყავი, ბუნდოვნად მახსოვს ისე. რამდენიმე წლის წინ პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. პირველად ვიყავი ალბათ როცა პროექტში მხოლოდ ქართულის დამთავრების შემდეგ ალბათ 3 წლის წინ ვიყავი პირველად თქვენთან გადაცემაში. ამერი რა მოხდა ეხა 3 წლის გამო? 3 წლის მერე ბევრი რაღაც შეიცვალა. ალბათ მოსათხრობიც ბევრი რამ გექნება, საინტერესო თავგადასავლებიც გექნება და როცა მუსიკაზე გვიწევს საუბარი იმ რთულ პირობებში რომელშიც ვართ თითოეული ჩვენთაგანი სამწუხაროდ, ამაზე დიდი ბედნიერება ჩემთვის არაფერი არ არის. იმედია საინტერესო და მეგობრული საუბრები გამოგვივა და ასევე ეთერი. და როცა საუბრობთ დღევანდელ დღეზე, მე ვიცი რომ ფეხბურთი გიყვარს და ამ თემასაც შევეხები, მაგრამ გადაცემის საწყისებში მინდა ვთქვა რომ დღეს ბათუმში იქნება ალბათ ნამდვილი საფეხბურთო ზეიმი აჭარაბეთ არენაზე. ბათუმის დინამო მასპინძლობს სხვათა შორის სლოვას და ყველა ბილეთი ხო გაყიდულია და გარდა ამისა ის მოწოდება რომ თეთრი მაისურები დივიდნენ გულშემატკივრები. მე ვიცი რომ ბევრი მათგანი გაითვალისწინებს ამ თავარ მოთხოვნას და დღეს ძალიან ლამაზი სანახაობა იქნება განსაკუთრებით ნეიტრალური გულშემატკივრისთვის, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ალბათ რომ ქართულმა კლუბმა გაიმარჯოს, მაგრამ იმდენად არა რომ რაღაც პანიკებში ჩავარდეს, რაც ჩვევია ხოლმე ფანებს. მე შემოგიერთდები და უსურვებ ბათუმის დინამოს დღეს გამარჯვებას, ნამდვილად წინა თამაში ძალიან კარგად ითამაშა და იმსახურებს დღევანდელ დღეს. ხომ არა პირებ რომ წახვიდე და ბილეთიც ხომ არ გაქვს, არის თუ არა ბილეთი, არა. კარგი, ფეხბურთსაც ვისაუბროთ, რომ მუსიკასთან ერთად სხვა ესე რომ ვთქვათ, დროის მოკლის უნიკალური საშუალება რო გაქვს ამაზე, მაგრამ ეხა ჩვენი თავშეყრის მთავარი ცენტრალური თემა ეს არის მუსიკა. გავახსენოთ აბა, მუსიკალურობა როდის გადაწყვეტე და ვინ გადაგაწყვეტინა თავის დროზე? პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, პატარა ვიყავი და ახლობით ვიქნებოდი 5-6 წლის, როდესაც ესე იგი მამიდამ გადაწყვიტა რომ ჩემი მუსიკალური განათლებაში მიიღო, ესე იგი მონაწილეობა და მიმიყვანა ჩემს პირველ პედაგოგთან, კახა გრძელიშვილთან და აქედან დაიწყო უკვე ჩემი მღერა, ასე რომ ვთქვათ. ანუ მე რომ აღმომაჩა. საპოტენციალი დაინახა ისე მამიდამ, როგორ ფიქრობ? ალბათ გისაუბრიათ ხო წლების შემდგომ ამაზე. კი, ბაბუამღეროდა და ნუ რაღაც გენის ფაქტორიც იყო აქ და ამასთან ერთად უკვე სადღაც რო შევედი 9-10 წლის ასაკში უკვე რაღაც დაინახა მასშტაბებმაც ის მნიშვნელოვანი ფაქტორები, რომელიც მერე და მერე განვითარდა და მომიყვანა აქამდე. ანუ ღრმა ბავშვობიდან ესე დღემდე უწყვეტად მოდიხარ მუსიკასთან ერთად? კი, ნამდვილად. მშობლების დამოკიდებულება მამინდასგან განსხვავებით როგორია? რა თქმა უნდა, მშობლების მუნდოდათ მომღერალი ბიჭი გაგვეზარდოს ოჯახში. კი, მშობლები ხელს მიწყობდნენ, მაგრამ უფრო დიდი როლი არის მამიდასი და ამიტომ მან მიმიყვანა პირველად ესე რომ. განსაკუთრებული მადლობა ალბათ მამიდას. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. ისე რომ არა მუსიკას ად იქნებოდი? რომოსფეროში. რა ვიცი, ძალიან მომწონს დიზაინი. ესევე ძალიან მომწონს ეკონომიკური კუთხით რაღაც ბანკების მენეჯმენტის და ესე ფინანსები და ესეთ რაღაცებიც. Ну, нахот, магазе ბევრი არ მიფიქრია, მაგრამ განათლებით უმაღლესი განათლება მაქვს, როგორც ეკონომისტი მაქვს სამთავრებული ბიზნესის ადმინისტრირება, მაგრამ მაგ კუთხით სამწუხაროდ ჯერჯერობით თავი არ მომიცდი, ასე რომ. და რატომ? რა უფრო მუსიკა იყო დრო. უფრო მუსიკაში, მაინც რა ვიცი, ასე გადავწყვი და ხო, დღეს ისე ხა, დღეს ისეთი ცხოვრება არის, აუცილებელი არის, მითუმეტეს ჩვენი პროფესია ისეთი არის. სიმღერა რომ რაღაც მეორეც უნდა გქონდეს. რაიცი რა ხდება. რაიცი რა ხდება, ხო? მაგრამ როგორც რჩება ესეთ შტაბეჭდილება, სიამონებით მოსინჯავდი ძალებსაც და არ შეუშინდებოდი. კი, რა თქმა უნდა. საინტერესოა. მოდი პირველი ნაბიჯი. ო, ალბათ ეგ ეტაპიც. არავინ არ იცის რა მოხდება, ან სხვა ინტერესი გაგიჩნდეს და ის ეტაპი დადგეს. ვინ იცის რა იქნება, ხო, ორი წუთის.
შემდეგაც კი არა თუ ხვალანზე. ისა პირველი ესეთი პატარა ოთოსთვის პირველი სცენა ესეთი სერიოზული პუბლიკის წინაშე და სერიოზულ პუბლიკაში უგურისხმობ დიდ რაოდენობას დამსწრე საზოგადოების, რომელიც წლის, რამდენი წლის იყავი და როდის? პირველად გავედი საქართველოს რესპუბლიკურ ფესტივალზე, თბილისში ტარდებოდა ეს ფესტივალი. ვიქნებოდი დაახლოებით ალბათ სადღაც 16-17 წლის პირველი ადგილი ავიღე იმ ფესტივალზე. ეს იყო პირველი, ასე რომ ვთქვა, პუბლიკასთან შეხება, რაღაცა ისეთი გარემო, დიდი სცენა, ნუ მანამდეც გამოვდიოდი, რა თქმა უნდა, ქუთაისში კონცერტებზე, ასე რომ ვთქვა. და ნუ აქედან დაიწყო მერე, ან ვინც იყვნენ ორგანიზატორები ამ პროექტის, როდესაც პირველი ადგილი ავიღე, რამდენიმე თვეში მე დამიძახეს მამუკა ჩარგვიანის საღამოები ტარდებოდა საქართველოს მასშტაბით ყველა ქალაქში. კონცერტები და ცნობილი მომღერლები იღებდნენ მონაწილეობას და მეც შეუერთდი, ესე იგი, ჩამფთეს ამ ღონისძიებაში და რომ გადავხედე, ყველა ცნობილი ადამიანები იყვნენ. ну ненела უკვე შევეჩვიე სცენასაც ის ასე რომ ვთქვათ კომპლექსებიც რაღაცნაირად ნენელა წავიდა და ჩავკალით ხო? დიახ. ისე მსმენელმა როგორ მიიღო ალბათ პირველი ემოციები და შთაბეჭდილებები ეს უნიშნელოვანესი იქნება ალბათ შემსრულებლისთვის რომელიც სცენაზე გამოდის. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც მე აღნიშნავდი სატელევიზიო პროექტს, სადაც უკვე მსმენელზე არ დიდ მსმენელს მასშტაბზე არის საუბარი, მხოლოდ ქართულს. სადაც ნახევარფინალში გავედი და მე ნახევარფინალი დავტოვე, ძირითადად ცნობა აქედან გამიცნო საქართველოს მასშტაბით და რა მარტო საქართველოს მასშტაბით და მე ვფიქრობ, რომ შემიყვარა ცნობა და მე ამისთვის დიდ მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გვერდში დგომა დავინახე მათგან. კარგი, ერთი არის მადლობა გადაუხადა ცნობას, მაგრამ სიყვარული ხო კარგი მოცემულობა და სასიამოვნო შეხება. ქუჩაში გადიხარ, ხალხი ცნობს, გესალმება, თბილად მოგმართავს, ძალიან კარგი არის ეს ყველაფერი. კი, კარგი არის, მაგრამ სიკარგესთან ერთად ხო ძალიან დიდი პასუხისმგებლობაც არის. რა ტიპის პასუხისმგებლობაზე არის საუბარი? რა თქმა უნდა, შენ უნდა გაამართლო შენი მსმენელის ის ვარაუდები, რასაც ის ფიქრობს, ის შენს მიმართ, რომ სითფოს გადმოსცემს, თუნდაც ერთი ზარიც გამოგიგზავნა პროექტში. შენ უნდა დაუბრუნო ეს სიტყვა უკან ადამიანს. კი ბატონო. და იმ პროექტში ისე რატომ მიიღე მონაწილეობა? სულ სიმართლე გითხრათ, ძალიან შემთხვევით მოხდა ეს ყველაფერი. თმით შესაძლებლად მივიდიოდი ქალაქში, შევიჭერით მათ და როდესაც გამოვედი და მისხი შვილისთვისაც გამოვარე, ტარდებოდა კასტინგი, მაგრამ ნუ ზოგადი წარმოდგენა მქონდა ტელევიზიიდან, ვიცოდი რომ ტარდებოდა სიმღერის კონკურსი, ოღონდ მხოლოდ ქართული, იმიტომ რომ მეც ძირითადად ქართულ სიმღერებს ვარე. და ნუ ვიცოდი რა ხდებოდა და იყო ბოლო დღე, ანუ ბოლო კასტინგი, იმდენად ბევრი მონაწილე მივიდა, ანუ წინა დღით არ დამთავრდა კასტინგი და მეორე დღეს ვთავრდებოდა და რაღაცნაირად რომ გადავხედე, გადმოხედე ხალხს, მეცნო ეხა ბევრი ადამიანი იქ, ჩემი ნაცნობი იყო ზოგი შორიდან ვიცოდი. რაღაცნაირად გამიელვა თავში, რატომაც არ უნდა ვიყო მე. ანუ არცხნობაც ახალი მაქვს ხო? რატომაც? რატომაც უბრალოდ დავდაჯერებული იყავი ალბათ. რატომაც არ უნდა ვიყო აქ თქო და სხვათა შორის სახში წავედი და მერე მოუბრუნდი და ამოვედი ისევე და გავედი, ესე იგი პირველ და ეს რამოდენიმე წუთი ალბათ რაც დასჭირდა ხო? მისხი შვილის თეატრიდან სახლამდე მისვლაზე. ხო, ფიქრობდი. მივიდე არ მივიდე, მივიდე არ მივიდე და მივიდე რატო გადაწყვეტა მაინც ის? რავი, რადგან ჩემი აზრით ძალიან დიდი როლი ითამაშა აქ იმან, რომ ქართული სიმღერის მიმართ ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემა მაქვს და ძალიან მქონდა ჩემი თავის იმედი იმ ფაზაში, ასე რომ ვთქვათ, რომ მე რაღაცნაირად არ შევრცხვებოდი და ნუ ათეულში თუ არ მოხდებოდი კასტინგებს გადავლახავდი და მართლაც კასტინგებს გადავლახე, ათეულშიც მოხვდი და ნახევარფინალამდე მივახცი. და კიდე რა მაინტერესებს, იცი ახლა ჩვენ ეს როგორ შეიძლება გამოვიყენოთ და რა შეიძლება ვისწავლოთ აქედან, რომ არა აქვს მნიშვნელობა სად მივემართებით, ეს იქნება სილამაზე სალონი, სამსახური, ესა თუ ის მაღაზია, დანიშნულების ადგილი, ყოველთვის შეიძლება რაღაცას გადავეყაროთ, რაც ალბათ ჩვენ ცხოვრება შეცვლის, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ანუ ჩემი მაგალითი არის, აღმოჩნდი საჭირო ადგილზე. კი, საჭირო დროს აღმოჩნდი საჭირო ადგილას. გარდა სიყვარულისა, საზოგადოების სიყვარულისა, ჯამში აი რა მოგცა ამ პროექტმა, იმის შეხედავად როგორც ვთქვი, რომ შემძინა ძალიან კარგი მეგობრები, ძალიან კარგი ადამიანები, მომცა დიდი გამოცდილება.
გინდ კამერასთან მუშაობის, გინდ მიკროფონთან მუშაობის, აუდიტორიასთან მუშაობის, ძალიან ბევრი ფაქტორი არის იქ და არის უკვე რაღაც ფაზები არის მაგალითად აი ეს უკვე მეგა შოუ რასაც ქვია ტელევიზია ამდენი ხალხი, მაინც ძალიან დიდი ნერვიულობა არის მოსდევს ამასთან ფონად და ნუ ეს ნელ-ნელა ძალიან რთულია ერთიან ადამიანის გადალახვა, ნუ შეიძლება ესეთი ადამიანებიც არსებობენ, ვინც თქვა ერთიანად გადალახოს, მაგრამ მე მაგალითად ძალიან ნელ-ნელა გადავლახე ეს ეტაპები, ასე რომ ვთქვა და საბოლოო ჯამში მომცა ძალიან კარგი გამოცდილება. როგორც თქვი, რაღაც მაძლევდაო იმ ანუ დაწუნებულიც ვიყავიო საკუთარ თავთან, რომ არ შევრცხებოდიო. და ბევრ ადამიანს გონია, რომ ქართულად მღერა, სიმღერა, ეს ძალიან ნიოლია. რა ტიპის პასუხისმგებლობაა ასე მღეროდე ქართულად? ჩემი აზრით, მე ჩემი მოგრძალებული აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით, ქართული სიმღერის მღერა არის ძალიან რთული, ურთულესი არის. და როგორც მაგალითად ამერიკელს და ინგლისელს ვერ აჯობებს ქართველი ადამიანი ქართულ სიმღერაში, ისე მგონია რომ ვერცის ვერ გვაჯობებს ვერასდროს ჩვენ და ჩვენ ყოველთვის უნდა ვეცადოთ რომ ჯერ ჩვენით გავიტანოთ ჩვენი თავი, ანუ ესე რომ ვთქვათ სიმღერით, ჩვენი ფოლკლორით და სხვადასხვა ჟანრებით და შემდეგ იმღეროთ უცხოვრენოვანი სიმღერებს. კარგი, ნახე სხვადასხვა ჟანრები ახსენე და ისე რომელ ჟანრში ისურვებდი მოღვაწეობას თუ გაქვს რაიმე ტიპის სიახლეები? ქართულს გულისხმობთ? კი ბატონო, არ აქვს მნიშვნელობა. მე მაგალითად ძალიან მომწონს ფოლკლორი და ძალიან მომწონს პირველ რიგში ძალიან მომწონს ფოლკლორი, რა თქმა უნდა. შემდეგ ჩემი ჟანრი ქალაქური, ლირიული ტიპის ჟანრი, რომელიც ჩემს ტემპერთან და ხმასთან არის ძალიან ახლოს, რასაც მე მღერი. კარგი, ერთია მღერი, მაგრამ როცა თავისუფალი დრო გაქვს და მუსიკალური რელაქსაცია გჭირდება, რას უსმენ? აი, ყველანაირ სიმღერას უსმენ, რაც კი მომწონს. აი, ვერანაირად ვერ გამომყოფ. ბოლოს რას მოუსმენო? მაინტერესებს. აი, ისე არ მახსენდები, ხარ ჩავიცი. ანუ გუშინ და დილით არ, ანუ დილა არ იწყება სიმღერა. ნუ როგორ არ იწყება? გააჩნია, ანუ გააჩნია განწყობას, ანუ არ გულისხმობ იმას, რომ კარ განწყობაზე თუ არავარ არ უსმენ, ან მანდამაინც კარ განწყობაზე უნდა ვიყო რომ მოუსმინო. მაგრამ ხან ნუ გააჩნია რა, ხან უსმე, ხან არ უსმე. ხშირად უსმენის დილით. ძალიან კარგია. მოცამ დილას ვიწყებთ მუსიკალური თერაპიით, ფიქრობთ ეს ჩვენს განწყობაზეც აისახება და უფრო უწყინარები ვართ. კარგი, დავტოვეთ ნახევარ ფინალი, დასანანია სამწუხაროა და შემდგომ განვითარდება მოდი ესე, ხა ბევრი წლები გავიდა იმის შემდეგ და ახლობით 3 წელი არის გასული, ბევრი კარგი რაღაც მოხდა, რაღაცები ცუდიც მოხდა. მაგრამ მოდი ბოლოს ახლა რამდენიმე დღის წინ, ასე რომ ვთქვათ, აკუსტიკაში საზოგადოებრივ მაუწყებელზე ჩავწერეთ ძალიან კარგი სიმღერა. ძალიან თბილი და ტკბილი და რაღაცნაირი სიმღერა. კი, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო თამრიკო მეჭიაურს, ვისიც იყო მუსიკა და ტექსტის ავტორს ნანა ცინცაძეს, ეს სიმღერა ჩვენ დაგვიწერეს მე და ჩემს მეგობარს მალხაზ მელქუაშვილს, კომპოზიტორმა და მწერალმა, ამიტომ უღრმესი მადლობა მათ. და ამ სიმღერის პრემიერა, ასე რომ ვთქვათ, გქონდა აკუსტიკაში დაახლოებით 10-15 დღის წინ. და რომელმაც ზუსტად ისეთი შეფასებები და გამოხმაურებები მიიღო, როგორცაც იმსახურებდა. ხო, მონატრება ქვია სიმღერას? სიმღერას კი მონატრება ქვია, ანუ ქალის მონატრებასთან არის ტექსტიც, შესაბამისი არის და ძალიან მოეწონა ხალხს ეს სიმღერა და ჩვენც ბედნიერები ვართ ამით, ვფიქრობთ რომ რადიოშიც აუცილებლად გაუშვათ და გვაქვს ძალიან კარგი გეგმები. აი რა სკოლის მომ გეგმებთან და შემოდგომაზე იტალიაში, საბერძნეთში, რამდენიმე ქვეყანაში ვაპირებთ გასტროლების ჩატარებას ემიგრანტებთან, რა თქმა უნდა. რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ახლა ამ ეტაპზე ეს ვერ მოხდა, მოგეხსენებათ წინა ზაფხულს კოვიდი იყო და ასე შემდეგ და ნუ ამ შემოდგომას ფიქრობთ რომ გავაკეთოთ ეს ტურნე. და ვისთან ერთად? თქვენ და? ჩემს მეგობრებთან ერთად. ჯერ გადაწყვეტილი არ არის, შეიძლება ისეთი ადამიანებიც იყოს, ის არ მინდა წინასთან დავასახელო, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი, ნუ ჩვენ მქონდა ისეთი გასვლები რომ იყვნენ მაშინ ჩვენთან ცნობილ ადამიანებს მოხს ლაბარიკი, მაგრამ ზუსტად ჯერ შემოდგომამდე ცოტა დიახ დრო არის, ამიტომ წინასთან კონკრეტულად
ვერ დავასახელებ სახელებს და გვარებს. ეს პირველი ასეთი გასვლა არის თუ ადრეც ხონდა წარსულში? არა, მე ანუ ერთად არ ქონია მეგობრებთან ერთად, მაგრამ პირადად მე მქონდა, ცალკე იმათაც ჰქონდათ და ნუ ეხა ერთიანად თქვენა რომ რაღაცნაირად ერთობლივად ხორცი შევასხათ ამ ყველაფერს და გავაკეთოთ იმიგრანტებისთვის ასეთი კარგი ლამაზი საღამოები. კეთილი და პატიოსანი გამოცდილებაც რო გაქვს და სხვა ტიპის პასუხისმგებლობაც რომ ჟიურის წევრი იყო და ამ კუთხითაც ელოდები პროექტის დაწყებას, მითხარიაბა ამ პროექტზე მიამბე. და ის რაც ოდესღაც თავად განიცადა, ეხა რას ნიშნავს იყო ჟიურის წევრი, მითხარი? მესმის და სიმართლე გითხრათ, ეგ გამოცდილება ძალიან მადგება იმაში, რომ ანუ როგორც ჟიურის აპლუაში როგორ უნდა მიუდგე კონკურსანტს, რომ ზედმეტად მას არაგზნობინო თავი, რომ შენ თქვათ იმაზე რაღაცით მაღალი ხარ ან მეტი იცი და მაქსიმალურად უნდა იყო ბუნებრივი და უნდა ეცადო ხო პროექტი იმისთვის. ანუ ასე რომ მიდგომა, ხო შეიძლება ადამიანს საერთოდ ცხოვრების ხარისხი ისე დაუკარგოს, რომ არათუ მუსიკა საერთოდ ყველანაირი თვითშეფასება დაენგრეს, ხო? დიახ, დიახ, მოდი გეტყვით მოკლედ, ესე იგი პროექტი ახალი თაობა, რომელიც ფუნქციონირებს დაახლოებით უკვე მესამე სეზონი დამთავრდა, წინა სეზონი ქონდა ბათუმში, აჭარის რეგიონში. ძირითადად ეს პროექტი იმართება კახეთის რეგიონში, რეგიონალური მასშტაბით. და ნუ გადავწყვიტეთ, რომ მესამე სეზონი წინა წელს გაგვეკეთებია კოვიდის მიუხედავად ბათუმში. საკმაოდ კარგი პროექტი არის, გამოხმაურება საკმაოდ კარგი აქვს, რეგიონალური სპირობაზე ნორმალური არის, ამის თქმა მინდა. ბევრი ძალიან ნიჭიერი ბავშვი აღზარდა პროექტმა და ნუ მეოთხე სეზონს ვიწყებთ ეხა კახეთში. მინდა აღვნიშნო, რომ რეგიონალური კუთხით მსგავსი პროექტი, როგორც ვიცი, არ არის სხვა საქართველოში ამ ეტაპზე რეგიონალური, ანუ და ესე იგი მეოთხე სეზონს ვიწყებთ სექტემბრიდან კახეთში ისე და უწოდებთ ყველას, რომ მოვიდნენ 8-დან 18 წლამდე ბავშვებმა. ანუ იმ ქალაქში, სადაც გაიმართება, იქ მცხოვრები ახალგაზრდები. არა, კახეთის მასშტაბით ყველას ეკნება. ანუ კახეთის მასშტაბით, ბათუმში როცა იყო, ბათუმის მასშტაბით შეიძლება. აი მითხარი ხარ, რამდენად მუსიკალური იყო ბათუმი, რას გეუბნება წინა გამოცდილება? ბათუმი, ნუ ზოგადად ხელოვანი ადამიანების კუთხით განსაკუთრებულად კარგია, როგორც ქალაქი, ისე ხალხით. ამიტომ იყვნენ ძალიან კარგი ბავშვები, სიმართლე გითხრათ, ბათუმიდან მხოლოდ ორი ბავშვი იყო, ანუ ათეულში ვინც გადავიდა. იყო ქობულეთი, ზემო მთიანი, ესე იგი აჯარიდან ბავშვები და ნუ ძალიან კარგი შეთავაზება დადასტურდა, მშვენიერი პროექტ სეზონი გამოვიდა საბოლოო ჯამში. კახეთისგან რას ელოდებია ხა? ნახოთ, ძალიან კარგი და ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან, მინდა ვთქვა იქაც. და ასაკობრივი ზღვარი როგორი კვეთება? 8-დან 18 წლამდე. 8-დან 18 წლამდე აქვს ბავშვებს მონაწილეობის მიღების უფლება. ისე არსებობს ესეთი ტერმინი, ყველასათვის კარგი და საყვარელი ჟიურის წევრი იყო? აი, ყველას უყვარდა მაგალითად, იმის მიუხედავად გული დაწყება. აი, როგორც არის მონეტას ერთი მხარე და მეორე მხარე როგ რაღაც ისე ხედავ მაგ საკითხს, იმიტომ რომ ეგეთი ეხა ჩვენთან იყო მაგალითად გია ჯაჯანიძე შიურში, ანუ ყველას მიმართ ძალიან, რადგან მას ჩემი მეგობარი არ და რადგან მას მუსიკალური გამოცდილება ნაკლებად აქვს, უფრო მაგალითად შენ რო დაწერო 800, მე 900 დავწერო. ანუ ერთი კულიცი. ნუ პირატესობა ამ კუთხით თუ შეიძლება უპირატესობა. გია იყო ესე იგი ყველაზე კეთილი ჟიური ჩვენთან. მე მაინც ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც დღემდე მაქვს, მაინც ვცდილობდი რომ ობიექტური ყოფილიყავი და არც არავისთვის სკულა დამეკლო, არც არავისთვის მომემატებინა. ამიტომ ობიექტურობა ვამჯობინე. კეთილი და თუ კი ორივე მათგანი შემოდგომაზე აიღებს სტარტს გოლისხმობ უშუალოდ აი ამ პროექტს და ასევე თქვენს გასვლას საქართველოს ფარგლებს გარეთ, ეს ერთი მეორეს ხელს ხომ არ შეუსვამს? არა. კარგად გადავანაწილეთ. არა, ჯერ პროექტი უნდა დასრულდეს და პროექტის დასრულების შემდეგ ვაპირებთ ესე იგი ტურნეს. ისე რომ ერთმანეთს ხელი შეუწყოს, ეგრე არ, რა თქმა უნდა. ძალიან კარგია. თადარიგის დაჭერა წინასწარ ფიქრობ ერთ-ერთი იდეალური მოცემულობაა. რაც შეეხება დაუბრუნდეთ ახლა თქვენს მუსიკალურ შემოქმედებას, არის საქართველოში ისეთი მუსიკოსი, ვისთანაც სურს აი დუეტი მაგალითად ჩაწერო და ჯერ არ მომხდარა ან ფიქრობ აი გამოჩეული მუსიკოსი? ქუთაისში არის საქართველოში ზოგადად ძალიან ბევრი, ჩემი აზრით ძალიან ნიჭიერი ვარ და თითქმის ყველა მღერის.
და არის მიმდინარეობას გააჩნია ვინ რა ჟანრში მღერის მე მაგალითად ეხა ჩემი ჟანრის მუსიკოსთან არ მიფიქრე ეხა თქვა დუეტის ჩაწერა ვიღაცა თქვა ძალიან მინდა ამ ადამიანთან მაგრამ როგორ დაფიქრე როგორ არ იქნება ეხა ისეთი ცნობილი ადამიანები ვისთან ერთადაც ჩაწერდი დუეტს მაგრამ მე უფრო მიფიქრეა და ჩემი სურვილი და ოცნება ყოფილია მაგალითად სიმფონიურ ორკესტრთან ნიკოლოზ რაჯველის კლავიშთან თანდასწრებით მღერა მაგალითად ეს იყო ჩემი ოცნება და ფინალში ხდებოდა ეგ და ნახევარფინალში გამოვა. ანუ ოცნებები ავიხდინე და აღარ დაგრჩაო თუ ისიც მაგინდა. არა, მე ავიხდინე ეგ ფინალში იქნებოდა ეგ პატივი, რასაც ქვია. და ეხა როგორ ვიფრთვით რომ იგივე სურვილი გადმოვიტანო დაწყოში? რა ვიცი აბა. ნახოთ, ნიკოლოსთან მაქვს მეგობრული კავშირი, მაქვს მიმოწერა, იშვიათად, მაგრამ ძალიან თბილი და კარგი. ნახოთ, რო გვიჩვენებს ყველაფერს. და როგორც აღნიშნე, ელოდები კიდე ტექსტს და კომპოზიციას ადამიანები. ამ დროისთვის ჯერჯერობით, რადგან ეს სიმღერაც ახლა დაიწერა და ახლა ჩავწერეთ და რაღაც ამ მომენტში არაფერი არა, თუმცა რა თქმა უნდა, კარიერის გასაგრძელებლად აუცილებელი არის მუსიკოს და მომღერალს კონდეს ახალი სიმღერა, თავისი სიმღერა, რასაც სხვა არღერის და სხვა არ აქვს მანამდე ნამღერის აუცილებელი არის პროფესიონალი მუსიკოსისთვის. ქუთაისში სცენაზე ბოლოს როდის იდაკი? ქუთაისში სცენაზე ბუნდოვნად გახსოვს? სიმართლე გითხრათ, კი და ალბათ ესეც არის ამ კოვიდის დამსახურება, რომ ძალიან ბევრი ესე იგი კონცერტები და ღონისძიებები ჩაიშალა. Ну, რა თქმა უნდა, იქნებოდა ესეთ ღონისძიებები, სადაც მე არ ვიყავი, მაგრამ ну ალბათ ერთი წელი იქნება მაქსიმუმ. მაინც. არის ისე რაიმე მოლაპარაკებ ხა საფხული რაღაც რო იქ უთაისში გამართო მაგალითად კონცერტი თუნდაც მარტო. Ну, ეხა 26 მაის ესე მახსოვს ბოლოს მე კახეთში ვიყავი სამთავრობო ღონისძიებაზე. თბილისიდან აქეთ იყვნენ. აი ეს რანაირად ხდება ხოლმე ესე. არის. როგორ იცვლება? არის, არის, ალბათ ეს ნაცნობის სახეები. და სპეციფიკა გვაქვს ასეთი. ხო და ნახოთ რა. ჩვენ იქეთ გვეძახიან. მე კახეთში მეძახია ხშირად. ასეც ხდება ხო, ეხა ჩვენ ღიმილი მოგვეკვარა, მაგრამ ნაწილობრივ რაღაცა სევდიანი ისტორია ეს მე დავთქვა. კი, თანხმობით, ნამდვილად ეგრე არის. კარგი, ფეხბურთი რო გიყვარს, ვიცი და ხშირად ხედავდი ხოლმე. კი, ჩემ მეგობრები, ნუ გავიზარდე ძმები კვასხვაძეების გარემოცვაში. გავიზარდე ფეხბურთელების ირგული, რა ერთი მე არ ვიყავი ფეხბურთელი, დანარჩენი ყველა ფეხბურთელები. მიყვარს, რა თქმა უნდა, როცა ეხა მეგობრები ფეხბურთელები ყავს, ისედაც მიყვარს, მაგრამ ნუ მათმა უფრო შემაყვარეს. დავდივართ თამაშებზე გულშემატკივრობთ და რა ვიცი. ასე თუ ისეა, ჩახედული ვარ ამ სფეროში რაღაც კუთხით. კი ბატონო, ეხლა თუ კი ფეხბურთელი მეგობრების ეგავლენა გაქვს, ფეხბურთში შეგაყვარეს და აი სწორედ აი ამიტომ გულშემატკივრობ ხოლმე და ტრიბუნას ხშირად ეწვევი, მეგობარი ყავს, რომელიც ზედმეტად ძიმე მუსიკას უსმენს და რანაირად ვერ შეგაყვარე, ხა სტალინას ეფექტზე მოხსაუბარი, რანაირად ვერ შეგაყვარე, ხა ძიმე მუსიკა ის მითხარი. აი სიმართლე გითხრათ, მე და სტალოს გვაქვს რადიკალურად განსხვავებული გემოვნება მუსიკაში. აი ის, მაგრამ თავარი არის შეფასება ჩემი აზრით, როდესაც ადამიანს შეუძლია, აი მაგალითად შეიძლება არ მოგწონდეს, ანუ ვერ მოусმინო უпростоრად, მაგრამ შეაფასო ობიექტურად და სწორად. ამიტომ ну მე მომწონს, კარგი არის ის ჟანრი, რასაც სტალო უსმენს, მაგრამ ну ჩემთვის მოსასმენად ძიმე არის. გასაგები. იგივეს არის პირიქით, ხა. საინტერესო იქნებოდა ისე თქვენი ერთ სივრცეში ხილვა და დებატები მუსიკალური მიმართულებით, იქნებ იპოვოს კიდეც რა და დავგეგმოთ, ხო, ახლა მომავალში. იქნებ იპოვოს. იქნებ იპოვოს. მოკლედ, სასიამოვნო დღეს გისურვებ, ბევრ წარმატებას გისურვებ, ბევრ ახალ კომპოზიციას გისურვებ, აკუსტიკა განსაკუთრებული პროექტი და გადაცემა, რომელსაც უდიდესი სიამოვნებით ვადევნებ ხოლმე თვალყურს და არაჩვეულებრივი ადამიანები ქმნიან და ბევრი მუსიკოსი აღმოაჩინა სხვათა შორის. ბევრი საარსებობა კიდევ ერთხელ შეახსენა ფართო მასებს და წარმატებები მინდა მე აი ამ პროექტს უსურვა და ალბათ ხშირად გიხილავთ კიდეც აკუსტიკაში და ბევრ სიმღერასაც გვაჩუქებ. დიდი მადლობა. დრობი დაგემშვიდობები, კარგი კვირა მინდა, გისურვა ნახვამდის. ძირფასო ტელემაყურებლობა, ოთო კვალიაშვილი გახლდათ გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, სარეკლამო ჭრას დაუთმოთ რამოდენიმე წუთი და ამჯერად ზაპა შემოგვიერთდება, რომელიც თურმე მოლოდინის რეჟიმშიც კი გახლავთ. მოკლედ დაგიბრუნდებით რამოდენიმე წუთში დროებით.